როგორ აფასებთ გამოცდის შეფასების ახალ სისტემას? ანუ ვთვლი, რომ მეტად კარგი იყო ეს სიტუაცია, როდესაც ქულა იწერებოდა, რადგან ზღვარი უნდა იყოს ნაკლებად ძლიერ ბავშვებთან და მეტად ძლიერ ბავშვებთან შედარებით რა. ანუ იმას გამოქონდა მაღალი ქულა და იმას გამოქონდა დაუშვათ 5-5 და განსხვავება ხო არის რა და მაგალითად ყველას თანაბრად გვიწევს, რომ გილსა თქვენ ჩააბარეთ და აქ უკვე ზღვარი მე მგონი არ ჩანს და ვთვლი, რომ წინა სისტემა უკეთესი იყო. რთული იყო საკმაოდ, იმიტომ რომ თვითონ ჩვენგანი ძალიან ნერვიულობს. მართლა ძალიან ძნელია ის, რომ ესე უცებ რაღაცა გიწერს, რომ ან ჩააბარე და ჩაიჭერი, ალბათ თორისთვის ფოკულა უფრო ადვილი იყო. რა ვიცი, თვითონ ძალიან ძნელი იყო ეს ყველაფერი. სისტემა შეიცვალა წელს და ვფიქრობ, რომ რაღაცა გამარტივებული უნდა ყოფილიყო, თუმცა ეს ესე არ არის. იგივე დარჩა, მხოლოდ ის შეიცვალა, რომ ანუ ქულას აღარ წერს, ნუ რაც ანუ არ აქვს რა ამას მნიშვნელობა ფიქრობ. არა, ჩემთვის ეს ნორმალურია და მისაღებია, ანუ ქულას არ აქვს არავითარი მნიშვნელობა ჩემთვის და ალბათ ბავშვებისთვისაც და ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ბავშვები არ ნერვიულობენ, რომ ქულა არ იწერება და რაღაც ამ შემთხვევაში და უფრო მოტივირებულები არიან იმ კუთხით, რომ არ ფიქრობენ ქულაზე რა. და ეხლა ისიც არის, რომ თან ვიღაცას ქულა უნდა რომ დაიწეროს, რომ მაღალი გამოიტანოს და რაღაცა, მაგრამ მე ძალიან ბედნიერი ვარ. უარყოფითი, იმიტომ რომ ბავშვის мотиваციას ადაბლებს და უკვე мотиваცია აღარა გაქვს რაღაც, რომ მიაღწიო თუნდაც 10 აიღო, გამოიტანო მაღალი ქულა, რაღაც დაამტკიცო შენი ცოდნა. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ ბავშვი ცოტა სუსტია, მისთვის ძალიან კარგია ჩემი აზრით.